მელათველობით ადამიანებს ვინ შეძლებდა რომ შედობიანად გამოიხტია ახალდაბიდან და მოეცა ჩვენთვის ინფორმაცია თუ რა ხდებოდა ახალდაბაში და რა მდგომარეობა არის ამჟამად მას შემდეგ რაც აფხაზმე ექსტრემისტებმა განახორციელა შეარაღებული მორიგი თავდასხმები და ძალიან გთხოვთ ეხა დამშვიდებულად გვითხრათ ყველაფერი რაც საკუთარი თვალით იხილეთ ახალდაბაში რა მდგომარეობაში არიან ჩვენი ბავშვები ქალები და საერთოდ სოფელი რა მდგომარეობაში სოფელს დილის ასე 6-6 ნახევარი იქნებოდა რო შემოუტიეს აფხაზებმა ნუ ყველა რა თქმა უნდა ლოგინში ვიყავით აი ასე დროს შემოუტიეს იმდან სამ დღეში ვიყავით ამ შემოტევაში ეს ვათერეთით მეზობლის სახლში ნუ შეკრებილი ვიყავით ყველა ჩვენ ოჯახებში არ ვიყავით სხვის ოჯახებში ვიყავით ჯგუფ-ჯგუფად შეკრებილი სამი დღის მერე ესე იგი ჩემ მეუღლემ გადაგუყონა ახლედიანი კუკურის ოჯახში იქ უფრო მეტი ხალხი არიანო და იქ იყავით უფრო იმედიანად ვიქნებიო და ნუ იქ ერთის ნახევარ საათი არ ვიყავით თეთრი დროშა აფრიალეს ჩვენმა კაცემა იქ იყო ერთი სამი მამაკაცი აფრიალეს მაგასმა დროშა და აგუყონეს ყველა ზანოჯნიკებად იქიდან წაგუყონეს აძურჟაში აძურჟაში ერთი ღამე გაგვათენებს და აძურჟიდან უკვე ავედით ათარაში თვითონ წაგუყვანეს ტრაქტორები და აგუყვანეს ათარაში და იქ რა ვიცი იმისთან საშინელებას გვიკეთებდნენ ამ ხალებს და ბავშვებს რა ვიცი როგორ უნდა ითქვას ნუ ათარაში მისულებს კვლავ ისე გრძელდებოდა თქვენი წამება ათარაში სანამ აგვიყვანე აძურჟაში არაფერი წამება არ ყოფილა ნუ ხელი არებს არ მოუკედია, მაგრამ ათარაში დაგვიწყეს საშინელი წამება. საშინლად გვაწამებდნენ სუყველასე. ჯერ გოგო ბავშვებიდან დაიწყეს. სახეზე თუ ვინმე მოეწონებოდათ, რა თქმა უნდა, ჯერ მაგენი გაყავდათ. ჯერ შემოსული არ იყვნენ ბავშვები და მეორე მოვიდო და სხვას გაყავდა. არ გახვიდოდი, იარაღს გვირტყამდნენ. იმისთან რა ვიცი, ისე გვირტყამდნენ სუფეხები ახლა ჩემ რო ნახოთ დასენიაკებული მაგრამ საშინელ გირტყამდნენ და რა ვიცი ქან რო თქვენ ჩვენ გადავიტარეთ ბავშვებს 10 წლისდებით არც ერთი არ დაუტოვებიათ ყველას აუპატიროდნენ მამაკაცებს რა თქმა უნდა ახლა იქ იყო ერთი 6-7 მამაკაცი იმდენს რომ ნახეთ გამოიყვანეს მერე მინდორში ზოგს ყური ქონდა ჩამოხეული ზოგს ცხვირი გაღეთქილი თავი ნარტყამი ეს ხდებოდა საღამოს საათებში ახლა ჩვენ ვინც თავზე გვადგეთ ყარაულები მაგენი ნუ ზედმეტ სიტყვას არ გონდა პოზიციიდან დაბრუნებული ხალხი საშინლად გვაწამებდნენ საშინლად რომ არ შეიძლება ესე რომ ენით წარმოითქოს კაცმა აი ვიც კი იქ ნახეთ ახლა თქვენს გარშემო მყოფი ეს აფხაზები არავის არ მოუვიდა თავში რომ თქვენ ქალები ხართ და ბავშვებთან აქვს საქმე საერთოდ ეს ქალი წეიყვანეს დილამდე ეს ქალი არ მოუყვანიათ ბავშვი დილამდე ტიროდა საერთოდ ამისა რაღაც არ ნუ ერთი კაცი ერთი ორი იყო რომ ნუ ეუნებოდნენ ახლა ხვდებოდით რომ აფხაზურად ეუნებოდა მაგრამ რომ ბავშვიანი ქალი ტემგეს იმას კიდეთო მაგრამ საერთოდ მხეცები, მაგრამ ხალხად ხوار ითრება. ხეცივით გვერჯებოდნენ. აი ეს სიტყვით ურთიერთობისას აი რას ამბობდნენ მაინც, რას ამშნევდით, როგორი აზრი ქონდა? ნუ, საიდან ხარ ჩამოსული, ნუჟერი გონს ვერ მოდითო, შავარდანზე რო შემოვიდაო, რატო ტაში დაუკარითო, რატო მიიღეთო აფხაზეთშიო? თქვენო იმ ხელას რატო ვერ მოხდითო, რომ აფხაზეთში მცხოვრები ქართველებსო, გაცხოვრებით აქან, რომ შევარდანზე არ შემოგეშვათო აფხაზეთშიო? ეხლა საწვიდან მოდითო იქ წახვალთო საქართველოსიო მე მამაკაცებს ეუნებოდნენ საცხოვრობ შენო და გრუზინი ერთმა ბიჭმა უთხრა საქართველოსიო მე რატო ხარ ვახან აფხაზეთით საქართველო არის რას რო უთხრა იქაც იმდენი უთხრა ჩემ თვალზე ხო ნუ არ ვიცი სურსისხლი ადინესე ეს არის გავაშელი რა ქვია იმგან სახელი გავაშელი არის ის პირზე ცხოვრობს იქანე ეხლა გავრცელებული რომ არის აზრი რომ სკოლაში თუ სოფლის მოედანზე შეკრებილი ყავთ 600-მდე თუ 500-მდე ტყვე ამის შესახებ ზუსტი ხომ არაფერი ზუსტად მე ვიცი ეს ჩვენი ნაცნობი ბიჭი ხო ჩამოვიდა სოფერში ჩვენ ოჯახში რო დავტოვა მაგი ჩამოვიდა და მაგან ნახა ნუ ჩემი მეუღლეც იმ სოფერში დარჩა დატოვეს თვითონ აფხაზებმა ჩვენ წავყვანეს ქალებზე ის დატოვეს და თხოვე რომ მოეძია ჩემი მეუღლე ოდა მაგან ხო ყველგან დავიარე მოედანზე, ნუ მაგან თქვა რომ არავინ არ არისო. ასეთი ხმა იყო და რა ვიცი ახლა და ისე მოხუცები და ჩვენ სოფლიდან გავყავდით, ბევრი მოხუცები, ნუ ახალგაზრდებიც ახლა იქანე იყვნენ გზაზე, დაღრილი მტრები.
ხუდაის მტარზე რო იქდო გზაზე ასე კრუკს აუვლით ჩვენ ხომ მივდიოდით ხალხი წვებად რომ მივყავდით და პრიამო იდიდეო და ამაზე გაგადაგვატარეს ზემოდან გვერდი არა გვახვევი ესე ეს მოიქნის სამთავი არ ну თვითონ ახლა სოფელი რამდგომარეობაში ამბობენ რომ გადაწეს ერთი სახლი აი ეს ჩვენმა ნაცნობა ბიჭმა ხო იყო ერთი სახლი საერთოდ ერთი სახლი სახლი მაგი არ არის დარჩენილიო ყველა გადამწვარია ეს რა თქმა უნდა საქონელია იგი ყველა ჩვენ სკოლაში ვიყავით იქან ამ რეკეს და იქან ეყავდა დააფეს და რა ვიცი და სახლი ერთი სახლი არა სოფელში დარჩენილი საერთოდ არ მეიძება რა გადამწვარია ყველაფერი კონაში არის შესახებ კითხე მე ახლა ტყვეების შესახებ რომ არსებობს აზრი რომ ძალიან დიდი რაოდენობის სკოლაში სოფლის მოედანზე ამას ამბობენ რომ ასე დიდი რაოდენობის შერეკი სკოლაში ჩვენ უყავით 1000 სკოლაში არა ჩვენ სოფლის სკოლაში ჩვენ რამდენი გასა იყო სიტყვა აკურიცხეს ყველა სია ჩამოწეს და 400-მდე ვიყავით ქალი და ბავშვი დიდი პატარა ყველა წლოვანი ჩვენთან ერთად 400-მდე ნუ ჩვენ ყველა ვინც აგუყვანეს სიაზე ერთ ოთახში დაჯდა ჩამოწეს და 400-მდე კაცი იყო ქალი ბავშვი დიდი პატარა ყველა 1000-ში 1000 სკოლაში ამჟამად ფიქრობთ რომ ამჟამად 1100-მდე თუ იქნება იმიტომ რომ ჩვენ რო გამოვდიოდით რა ვიცი ახლა ესენი ნაცნობები არიან არა ნაცნობები ეს გოგოები ყველა დაინაწილეს. მიყავდათ პოზიციებზე. რომ მიდიოდნენ ბიჭები, გოგოები თან მიყავდათ და ეს ხალხს რა ვიცი, ბევრი ამბობენ რომ ტყვარჩერში გადაიყვანია. 1000-დან ტყვარჩერში. 1000-დან ტყვარჩერში ეს ახალგაზრდა გოგოები დიდი არჩიეს და ტყვარჩერში გადაიყვანეს. ახლა ამჟამად 100 კაცამდე იქნება 1000 სკოლაში მე რო დავტოვე. მე სამგამო მეყვანდი და სხვა დანაწილებული ყავთ. ნუ მათ ყავთ, მაგრამ დაინაწეს და თარ სკოლაში იმდენი არ არის. ესე იგი, ამ დღეების განმავლობაში, რაც თქვენ ნახეთ, სოფელში, ათარაში, საერთოდ არ იყო დანდობა არც ბავშვის, არც მოხუცის, არც ქალის, არჩევა. არ იყო, არის დანდობა არ იყო. 10 წელს ზედ ბავშვები არ დაუნდიათ. დედა გაიყვანეს შვილის მიახოლეს კუხალაშვილის გოგო სკოლაში აღრიცხეს. მე შესახებ კითხე მე ახლა ტყვეების შესახებ რომ არსებობს აზრი რომ ძალიან დიდი რაოდენობის სკოლაში ხავდოდა სოფლის მოედანზე ამას ამბობენ რომ ასე დიდი რაოდენობის შერეკი სკოლაში ჩვენ უყავით 1000 სკოლაში არა ჩვენ სოფლის სკოლაში ჩვენ რამდენი გასა იყო სიტყვა აკურიცხეს ყველა სია ჩამოწეს და 400-მდე ვიყავით ქალი და ბავშვი დიდი პატარა ყველა წლოვანი ჩვენთან ერთად 400-მდე ნუ ჩვენ ყველა ვინც აგუყვანეს სიაზე ერთ ოთახში დაჯდა ჩამოწეს და 400-მდე კაცი იყო ქალი ბავშვი დიდი პატარა ყველა 1000-ში 1000 სკოლაში ამჟამად ფიქრობთ რომ ამჟამად 1100-მდე თუ იქნება იმიტომ რომ ჩვენ რო გამოვდიოდით რა ვიცი ახლა ესენი ნაცნობები არიან არა ნაცნობები ეს გოგოები ყველა დაინაწილეს. მიყავდათ პოზიციებზე. რომ მიდიოდნენ ბიჭები, გოგოები თან მიყავდათ და ეს ხალხს რა ვიცი, ბევრი ამბობენ რომ ტყვარჩერში გადაიყვანია. 1000-დან ტყვარჩერში. 1000-დან ტყვარჩერში ეს ახალგაზრდა გოგოები დიდი არჩიეს და ტყვარჩერში გადაიყვანეს. ახლა ამჟამად 100 კაცამდე იქნება 1000 სკოლაში მე რო დავტოვე. მე სამგამო მეყვანდი და სხვა დანაწილებული ყავთ. ნუ მათ ყავთ, მაგრამ დაინაწეს და თარ სკოლაში იმდენი არ არის. ესე იგი, ამ დღეების განმავლობაში, რაც თქვენ ნახეთ, სოფელში, ათარაში, საერთოდ არ იყო დანდობა არც ბავშვის, არც მოხუცის, არც ქალის, არჩევა. არ იყო, არის დანდობა არ იყო. 10 წელს ზედ ბავშვები არ დაუნდიათ. ბებიას იქნება ყოლა ბებიას წარმოსდეს და შეიძლება ის დაიყვანეს. მე დედა რომ მოვიდა მაგან იკივლა, იწივლა. ამის გულზე იმდენი ურთხეს რა გაკილესო. რა ვიცი, ამისა დონდ მე რომ მიამათ ვეხმარები ვახაზებსო. ხო, ჩვენმა მეომრებმა სანამ შეძლენ ხო რომ გამყვავებოდნენ ამათ და საერთოდ თავიდან რომ დაიწყო შემოტევა როგორ შეგანყო. ჩვენ მეომრები ახლა 3 დღე ქეუკლავდებოდნენ ამგეს და მე-4 დღე იყო უკვე ნუ საღამოზე. ეს ახალდაბას როტეს მე-4 დღეს მოხდა უკვე ნუ დაიხიეს უკან და
მეროშემ იყო ასახში, თეთრი დროშა იყო ამფლიალებული და იმის სახში შევედივ. სამექნა სადაც ვხარ პატარა ბავშვი ვხარ და და მეოთხე მომენტ ჩვენება დაიხიეს და მე ჩვენ გვეკითხებოდი ეგ საიტებიდან თქვენ მამაკაცები სხვისგან წავიდნენ თუ სომხები მხარეს წავიდნენ და ჩვენ ვეუბნებოდ აღარ რა ვიცი ჩვენსაც წავიდნენ მამაკაცები ამის გულსა რა ვიცი გასაშნელ მამაკაცებმა რა დააქტოვეთო ამის ზემდე ქალები და ბავშვებიო ნუ და ამაზე თხა გვაწამებდნენ რა ვიცი ეს სამამისინი არ მოვლიო ნუ აქეთან თქვენ არც ეს არ გაგიშოთო მოვიდეს თქვენი ქმრებიო თქვენი ძმებიო და თქვენ გაგანთავისუფლებთო მერე უფროსობა საერთოდ არევინ არ გავყარებია. ახლა იმათ ხრიდან უფროსობა. ბევრი გამოიძახეს ისე წამებად ის რომელზე დაითხოვდნენ ქალები უფროსინ ვინმე. ხო, არც ერთი არევინ არ გამოჩენილა. ისე იგი მოქმედებდნენ ისე როგორც საკუთარი გონება უკარნახებდა. როგორ რა თქმა უნდა, მეომრები იყვნენ ესენი ყველა. უფროსობა არც ერთი არ იყო. პოზიციიდან დაბრუნდებოდნენ დღესით არაფერი საერთოდ. შეღამდებოდა პოზიციიდან, დაბრუნდებოდა დილამდე წევლკივილი. ახლა გავუსწორდნენ ისინი და აგერ თქვენ თვითონ ხართ ამის ნახველი, მაგრამ ბავშვების მიმართ მაინც არ ამშავნებდნენ რაიმე სიცოდროს, რომ ეს პატარა არის ეს ბავშვია. პატარა ანგელოსია. არაფერი მაგათ, ნუ რა ვიცი. პირიქით, ბავშვები რა ვიცი, დედას რო ძუძუდან ბავშვი გამოტყავა და იქ დააგდო არაფერი სი კიოდენ ხოეხვერწებოდენ ვითხამ ლაპარაკიცო ბავშვმა დიადია პამაგიო უძახო და არ წეიყვანო ჩემი დედაო მარა ამისთან რაღაც აღყოფა შეფრალება ნაბოროთ აგინებდნენ და იმაშობოდნენ აბა შაქარსაძლებთ? ა ნანი, კითხვა არ დაგისვამთ იმათვის, რომ აი ჩვენ მშვიდობა გვინდოდა, ამაზე შეთანხმება იყო, არ გვინდოდა სისხლის ყრა, რაღაცა თვითონ არისურვეს, დაარღვიეს ეს ხელშეკრულება, ამაზე ვერ გაუბედეთ, გეკითხათ, დაუშვათ. ჩვენ ახლა ეს ზედმეტი რამე რო გეთქვა ამის გულის და არ გიმაშობოდენ, გირტყამდნენ და ყველაფერი და ჩვენ ხოთხათ რომ მოლაპარაკება და ის იყო ეს შვიდობა რო იყო რატო ჩამოიტო ბავშვი და ქალები თვითონ გულებზე ჩვენ ხოთქეთ რომ ომი დამთავრდა და აა თქვენ გიგონათ ომი დამთავრდა ხო ძალიან შემსახართ აბა აფხაზეთზე როგორ გონიათ ჩაგაბარეთ ხო ძალიან შემსახართ ომი რო დამთავრდაო ამას თუ ფიქრობდითო კარგი ნანდ ბოდიშით გასაგებია მოკავშირე და ბევრია და ბარო